ეს მახიტაშვილების მრავალშვილიანი ოჯახია. შეჭირვებულ მცირეწლოვან ბავშვებს არაერთი ოცნება ჰქონდათ, თუმცა საბრალო და-ძმები ვერც კი წარმოიდგენდნენ, რომ ოდესმე ჯადოსნური დილა გათენდებოდა და მათი ოცნებები რეალობად იქცეოდა. ეს კი პატარა შალიკოა. ბიჭუნას ძილშიც კი სათამაშო მანქანა ესიზმრებოდა. თქვენი დახმარებით კი კეთილო ადამიანებო, ამ პატარა ანგელოზს დღეიდან ეს საოცნებო მანქანა ექნება. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩემ საქართველოს. ძალიან დიდი მადლობა ჩერნოვეცკის ფონდს. ახლა ბიბია. ჩვენი შვილები გაახარეს, მოუტანეს სათამაშოები აჩუქეს, მანქანა მოუტანეს პულტიანი, ჩემ გოგოს ველოსიპედი. ძალიან გახარებულები არიან ბავშვები. ბავშვებს როცა მშობელი უყურებს გახარებულს, მშობელს ორ მაგარ და ათ მაგარ უხარია. There's a girl, but I let her get away. It's on my. პატარა შალიკომ უკვე იცის, რომ სანამ კეთილი ადამიანები იარსებებენ ამ სამყაროში, შეჭირვებული ბავშვების ყველა ოცნება ასრულდება. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.